Республика განათლებული ადამიანების არჩევანს ემყარება და ხალხის ნებას ასახავს. 1918 წლის ივნისში ასე წერდა სახალხო განათლების სოციალისტ-ფედერალისტი მინისტრი გიორგი ლასხიშვილი. უთანასწორობაზე დამყარებულ წესწყობილებასთან ერთად ჩვენი სწავლა-განათლების სისტემაც ძირფესვიანად უნდა შეიცვალოს. Პირველი რესპუბლიკის დროს წამოწყებული განათლების რეფორმა მონაწილეთა პირად გამოცდილებასა და ნათელ ხედვას ემყარებოდა. მესამე დასის წევრების საზოგადოებრივ ასპარეზზე გამოსვლა წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების წიაღიდან დაიწყო. ცნობილი ჟურნალისტი გიორგი წერეთელი წერდა: ისინი, სოფლის მასწავლებლები, ინტელექტუალურად განვითარებული სემინარიელები და პედაგოგთა ინსტიტუტის კურსდამთავრებულები არიან, რომლებსაც მიზნად დაუსახავთ გაუნათლებელი ხალხისთვის წერა-კითხვის სწავლება, მათთვის მეცნიერთა ნათელი და დასაბუთებული შეხედულებების გაცნობა და მსოფლიოში განვითარებული მოვლენების კვალდაკვალ სიარული. ბუნებრივიცა, რომ პირველი რესპუბლიკის სათავეში მოსული მესამე დასელებისთვის განათლების რეფორმა დემოკრატიული სახელმწიფო მშენებლობის საფუძველი გახდა. განათლების რეფორმის დოკუმენტი მინისტრის მოადგილემ ნოე ცინცაძემ შექმნა და კანონმდებლებმა 1919 წლის ივნისში დაამტკიცეს. განათლების რეფორმის ხედვა სამი ძირითადი თემა განსაზღვრავდა: ეროვნულობა, დემოკრატიზმი და სოციალური თანასწორობა. ცნობილი პუბლიცისტი ვლადიმერ ვოიტინსკი იგონებდა: დემოკრატიული სახელმწიფოს მიერ დაარსებულ ახალ სკოლას უნდა განემტკიცებინა სოციალური თავისუფლება და ხელი შეეწყო ეროვნული კულტურის განვითარებისათვის. აღნიშნულის მისაღწევად პირველ რიგში საჭირო იყო ხალხს მშობლიურ ენაზე განათლების მიღების შესაძლებლობა მისცემოდა. 1924 წლისათვის სასკოლო ასაკის ყველა მოსწავლისათვის დაწყებითი განათლება ხელმისაწვდომი უნდა გამხდარიყო. ქართულ ენაზე განათლების მიღების შესაძლებლობების გაფართოებას ემსახურებოდა სკოლების რაოდენობის ზრდა, მასწავლებლების აქტიური გადამზადება. რეფორმის პროგრამით დაზუსტდა სასკოლო საგნების პროგრამების შემუშავების სტანდარტები. ხელახლა დაიწერა განათლების პროგრამები. ამ საქმეს სათავეში გამოჩენილი განმანათლებლები ედგნენ. ისტორიის სასკოლო პროგრამა თავად ივანე ჯავახიშვილმა შეიმუშავა. განათლების რეფორმა დემოკრატიული იყო ფორმითაც და შინაარსითაც. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა მამამ, აკაკი ჩხენკელმა თქვა: ქართული უნივერსიტეტის უწმინდესი მოვალეობაა ემსახუროს დემოკრატიის კანონიერ მოთხოვნილებებს. მეცნიერება უნდა იყოს დემოკრატიის დამცველი. დემოკრატიასა და მეცნიერებას შორის არსებული კავშირი უნდა იყოს დაცული ქართულ უნივერსიტეტში. ეს ხედვა სკოლებზეც ვრცელდებოდა. რეფორმის მომზადებაში აქტიურად იყო ჩართული ოპოზიციური პარტიებიც, ხოლო პროცესის რეგულარულ კონტროლს საკანონმდებლო ორგანო ახორციელებდა. თვით მართველობის რეფორმის კვალდაკვალ სამაზრო ერობას მიეცა უფლება შეექმნა დაწყებითი სკოლები. მაგალითისათვის, სამურზაყანოს სამაზრო ერობამ მხოლოდ 1919 წელს 60 ახალი სკოლა შექმნა. დამოუკიდებელი ქვეყნის მოქალაქის აღზრდას ახალი სასწავლო პროგრამების შინაარსი ემსახურებოდა. კანონმდებლობის შესაბამისად, სკოლა რელიგიის გავლენისაგანაც გათავისუფლდა. 1918 წლის სექტემბრამდე განათლების სამინისტრომ თავის დაქვემდებარებაში მიიღო და საერო საწყისებზე გადაიყვანა ყოფილი სამრევლო სკოლები. სოციალური თანასწორობის უზრუნველყოფა რეფორმის საკვანძო ელემენტი იყო. განათლების რეფორმის დოკუმენტში ეწერა: თანასწორობის იდეაზე აგებულს დემოკრატიულ სახელმწიფოში ყოვლად შეუწყნარებელია, რომ სოციალურად და წოდებრივად განკერძოებულს ერის ყოველ წრეს, ყოველ კლასს ჰქონდეს თავისი საკუთარი დამოუკიდებელი გზა განვითარებისათვის. თანასწორობა არამარტო უფლებრივი მოვლენაა, იგი აუცილებლად კულტურულ თანასწორობას გულისხმობს და მაშასადამე მთელი საზოგადოების ცოცხალი ძალები თავისი განვითარებისათვის ერთგვარს თანასწორსა და თანაბარ პირობებში უნდა იყოს. ცხადია, რომ საზოგადოების ყველა ელემენტისათვის ერთი საერთო განათლების სკოლაა საჭირო თავისი შინაარსით, თავისი პროგრამით. გარდა საშუალო განათლებისა, რესპუბლიკა ზრუნავდა უკვე ზრდასრული მოქალაქეების განათლებისთვისაც. სახალხო განათლების სამინისტროსა და ადგილობრივი თვითმმართველობების მიერ შეიქმნა პროფესიული სწავლების მრავალგვარი სივრცე. დედაქალაქსა და მაზრებში შეიქმნა სახელმწიფო ენის შემსწავლელი კურსები საჯარო მოხელეებისათვის. ჩამოყალიბდა არაფორმალური განათლების მძლავრი ქსელი. 1918-1921 წლებში დედაქალაქში 12, ხოლო რეგიონებში 10-ით სახალხო უნივერსიტეტი დაარსდა. ამოქმედა მოძრავი სახალხო უნივერსიტეტი, რომელიც ლექციებს მართავდა მთელს ქვეყანაში.
ამავე პერიოდში სამაზრო ერობებმა შექმნეს 500-მდე სასოფლო ბიბლიოთეკა. პირველი რესპუბლიკის დროს ჩაყრილი საფუძველი საქართველოს განათლების პროგრამასა და სისტემაში უზარმაზარი იდეოლოგიური წნეხის მიუხედავად საბჭოთა ოკუპაციის პირობებშიც კი შენარჩუნდა. რესპუბლიკამ დაამტკიცა: ეროვნული პოლიტიკის დემოკრატიულად შემუშავება და განხორციელება შეგვიძლია. დემოკრატია ჩვენი ტრადიციაა. რესპუბლიკა ჩვენი ისტორიაა.